Parlamentis tamjdomareda tavdatsvis ministri Tsaishis mitropolitis ganzxadebas ekhmaurebian. Tina Khidashelis tmit rtulia tsarmatebaze saubari, rodesats kveqnis mishnelovani natili okupirebulia. Khelisupleba ki amkhrivs shesazlebobebs da shashualebebsats shesazlebosats da sheuzlebosats aketebs. David Usupashvilis azrit, rom ara khelisuplebis chartuloba gatsilebit meti problema ekneboda sakartvelos. Me ki shegaxsanebt rom meupe vaqtdan gaqvledianma samebis sakatedro tazarshi gushin kadagebisas ganatsxada, rom abkhazebs osebs da kartvelebs shoris მოლაპარაკებები აქტიურ ფაზაში უნდა შევიდეს და ჩატეხილი ხიდები აღდგეს. ამისთვის კი რუსეთთან მოლაპარაკებების გააქტიურება აუცილებლად მიაჩნია. რომ არ ვიყოთ ჩართულები ამ პრობლემების მოგვარებაში, გვექნებოდა გაცილებული პრობლემები, თუმცა საჭიროა მეტი მუშაობა იმისთვის, რომ უზრუნველყოთ მშვიდობა, უზრუნველყოთ დეოკუპაცია ქვეყნის, უზრუნველყოთ მშვიდობიანი თანაარსებობა ჩვენს საერთო სამშობლოში ყველა იმ მოქალაქეების, რომლებიც დღეს რაღაცა საოკუპაციო ხაზის მიმართ ცხოვრობენ. ამას ჭირდება მოხჭაუხრელი მუშაობა ყველას. ყოველი ჩვენგანის ვალია, რომ ყველაფერი გავაკეთოთ დეოკუპაციისთვის, არა მხოლოდ ოკუპაციის შეჩერებისთვის, არამედ დეოკუპაციისთვის. ყველამ ერთად, ერთმაც და ბერმაც, ხედრობამაც და თქვენ ჟურნალისტებმაც, საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს შესაძლებლად და მოვიტყოდი ხშირად შეუძლებელსაც. მაგრამ მეორე მხარეს არ ყავს პარტნიორი, მეორე მხარეს ყავს უწინააღმდეგე, რომელმაც მხოლოდ ტანკის ენა იცის შეჩერებას.